შენი მსმელი კინთეთრი ხო გინდა წითელი შენახარ შენი შრება და ხენა შენგან არ მასოს ოდნა ვიწყენა შეხარის კაცი თუ ხარი ველაცი მისკენ უჭირავს თვალი როცა გადახრას არაყაზარი მისთვის ღიას ამოთხის კარი მოგიდიდებს ცესლის ალებსა სულწასულები ფეთვით ქალებსა შმაგად უცოცნით მამას თვალებსა ვადნებით ზედა შავ ხალებსა Ashkasis helfais da vikaret Siberi jamskin aretinaret Inolka kuo ashkeni seli Iteni o tikrati meni Ela kacheni, ela da pena Vegan ervatos, osnavi sena ჩვენ დღეს ვიხსენებთ გამოჩენილ ქართველ მომღერალ მსახიობს ჭეშმარიტ ქართველ ინტელიგენტს, განსხვავებული მუსიკალური აზროვნების მუსიკოს და პედაგოგს, საქართველოს სახალხო არტისტს ბატონ თამაზ ლაფერაშვილს, ვის 90 წლის იუბილეს წელს აღნიშნავთ. თამაზი დაიბადა განათლებულ ინტელიგენტ ელენე ყარაშვილის და იაკობ ლაფერაშვილის ოჯახში, სადაც უპირატესი ფასეულობა იყო განათლება, პატიოსნება, მადლიერება და კეთილშობილება. როგორც ყველა ოჯახში, თამაზი მიიყვანეს ბავშვობაში მუსიკაზე, მაგრამ მისი სავიოლინო კარიერა ძალიან მალე დასრულდა. ყმაწვილობაში კი მაგას შემთხვევით მოусმინა ჩვენი დროის გამოჩენილმა მომღერალმა ვალერიან ქაშაყაშვილმა. და ბატონი ვალერიანი ისე მოიხიბლა თამაზის მონაცემით, რომ მიიყვანა კონსერვატორიის რექტორთან იონა ტუსკიასთან. და როგორც გამონაკლისი იონა ტუსკიამ იანვრის თვეში მისცა თამაზის სტუდბილეთი, რომ არ გაეწვიათ ჯარში. ამის მერე იწყება სერიოზული მუშაობა ვალერიან ქაშაყაშვილთან და თამაზიც შევიდა იმ წიგნში, რომელსაც ეწოდება ვალერიან ქაშაყაშვილი და მისი სკოლა. იწყება სერიოზული მუშაობა და მომზადება მისაღები გამოცდებისთვის, რომელიც თამაზიმ ბრწყინვალედ ჩააბარა მაისის თვეში და ჩაირიცხა ვალერიან ქაშაყაშვილის კლასში. მაგრამ მოულოდნელად ვალერიან ქაშაყაშვილი გარდაიცვალა და იონა ტუსკიამ მიიღო გადაწყვეტილება მieყვანა ესეთი განსხვავებული მუსიკალური მონაცემების და ვოკალური მონაცემების სტუდენტი იმ პერიოდში მოსკოვიდან დიდი თეატრიდან ჩამოსულ შესანიშნავ მომღერალ ბანთან დიმიტრი მჭედლიძესთან. დიმიტრი მჭედლიძეს თამაზი აღმერთებდა მთელი თავისი ცხოვრება და უწოდებდა მაგას თავის მუსიკალურ მამას.
დიმიტრი მჭედლიძე და მისი შეუდარებელი ბრწყინვალე მომღერალი მეუღლე ვერა დავიდოვამ ძალიან დიდი კვალი დატოვეს თამაზის განვითარებაში. მათ ოჯახში თამაზიმ შეიძინა მაღალი მუსიკალური კულტურა, დახვეწილი გემოვნება, სტილის შეგრძნება და მთელი ცხოვრება ემადლიერებოდა მაგ ოჯახს. საოცარი პიროვნება იყო. ესე იგი, არ ვიცი, უფრო ახლო ჩემთან მამაკაცური თვისებების აღზრდაში არავინ ყოფილა. თვითონაც საოცრად ისეთი ამაღლებული, კეთილშობილი, კარგი პედაგოგი, დიდი მუსიკოსი, მისი მეუღლე იყო ქალბატონი ვერა დავიდოვა. ხო და ორივე მამაცაინებდა ეს ბედნიერება შემხვდა მე ხვდა წილად უბრალოდ რომ ასეთი დიდი მუსიკოსები, დიდი თეატრის ყოფილი სოლისტები ვერა დავიდოვაზე ამბობდნენ რომ შალიაპინი კაბაში ასეთი სტადიები ქონდა. გარდა ამ ოჯახის, თამაზი მთელი ცხოვრება მადლიერი იყო იმ ხალხის, ვინც მას შეხვდა თავისი შემოქმედებითი ცხოვრების გზაზე. ეს იყო მარია კამოევა, დიმიტრი შვედოვი, შემდგომში უკვე ოპერის თეატრში ესეთი დიდი მუსიკოსი, როგორიც ტატიანა დუნენკო. მარტო შეხება და ურთიერთობა და მუშაობა ისეთ ბუმბერას დირიჟორებთან, როგორებიც იყვნენ ოდისეი დიმიტრიადი, მელიქ ფაშაევი, დიმო მირცხულავა, ვახტანგ ფალიაშვილი, ჯანსუღ კახიძე, გივი აზმაიფარაშვილი, რევა სტაკიძე, თამაზ ჯაფარიძე და ბევრი სხვა ძალიან დიდი კვალი დატოვეს თამაზის დიდ მომღერლად ჩამოყალიბებაში. კიდე ერთ მხარეს უნდა შევეხო იმ ბედის წერას ალბათ, რომელიც მოხდა პეტერბურგში. როცა თბილისის თეატრი იყო გასტროლებზე პეტერბურგში, ერთ-ერთ სპექტაკლზე, მოცარტის დონ ჟუანზე, თამას მოусმინა შესანიშნავმა მუსიკოსმა, პედაგოგმა, მომღერალმა ვასილი მიხაილოვიჩ ლუკანინმა. პროფესორმა ლუკანინმა თვითონ გამოთქვა სურვილი ემუშავა ამ ყმაწვილთან. და როცა ოთარ თაქთაქიშვილმა, იმ დროინდელმა კულტურის მინისტრმა შესთავაზა მაგას ჰონორარი, მან თქვა, რომ 30-იან წლებში მე ვმღეროდი თბილისის ოპერის თეატრში და ძალიან ბევრი სითბო მახსოვს ამ ხალხისგან და მე მინდა აი ამითი ჩემი მადლიერება გამოვხატო ჩემი საყვარელი საქართველოსთვის. თვითონ ვასილი ლუკანინი იყო ტომარსის მოწაფე, რომელიც სწავლობდა სტანისლავ გაბელთან და გაბელი და უსატოვი ერთ პერიოდში ერთდროულად სწავლობდნენ ბელგიელი წარმოშვების მომღერალთან, იტალიური ვოკალური ბელკანტოს სკოლის კაშკაშა წარმომადგენელთან, კამილო ევერარდისთან. ანუ კამილო ევერარდისთან ერთი შტო გაბელიდან ტომარსი და ლუკანინი მიდის და უსატოვიდან ფიოდორ შალიაპინი. და ლუკანინს და შალიაპინს ზოგჯერ უწევდა ერთ სპექტაკლში მონაწილეობა. როცა ბოროდინის სპექტაკლში თავადი იგორი ლუკანინი მღეროდა კონჩაკს, შალიაპინი მღეროდა გალიცკის. ანუ ასეთი ამას მინდა ხაზი გაუსვა, როგორ ვოკალურ გენეტიკას ატარებდა თვითონ თამაზ ლაფერაშვილი, როგორი იტალიური ვოკალური სკოლა თვითონ შეიძინა და გადასცა თავის აღზრდილებს. ამიტომ თამაზის სახით ჩვენ გვყავდა ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალი, დახვეწილი გემოვნების, განსხვავებული აზროვნების მომღერალი არტისტი. იმ დროის ძალიან გამოჩენილი რეჟისორი ემილ პასინკოვმა ერთხელ თქვა, რომ ყოფილიყო მსოფლიო ნაკრები ოპერის მსახიობების, თამაზ ლაფერაშვილი იმ ნაკრებში თვალსაჩინო ადგილს დაიკავებდა. და მას პეტერბურგში სიყვარულით უწოდებდნენ ოპერის ჟანგაბენს. თამაზ ლაფერაშვილი გახდათ ჩვენი თეატრის სამყარო სოლისტი, ბანების ჯგუფის ერთ-ერთი გამორჩეული მომღერალი.
მე როდესაც თეატრში მოვედი 1975 წელს, ის უკვე მოგეხსენებათ აღიარებული მომღერალი იყო, მთელ რეპერტუარში დაკავებული, პირველ პარტიას მღეროდა, რა თქმა უნდა. ძალიან ლამაზი ხმის პატრონი იყო, კეთილშობილი, მჟღერი, ბანი. ნუ უნდა გითხრათ, რომ ჩვენ პირველი სპექტაკლიდანვე დავმეგობრდით, ასე ვთქვათ, ადამიანურადაც და მუსიკალურადაც. საერთო შეხედულებები ჰქონდა მუსიკასთან დაკავშირებით, კამათი არ ბჭირდებოდა, ვთანხმდებოდით ადვილად და უნდა გითხრათ, რამდენიმე სპექტაკლში პირველივე წელს უკვე შევხვდით ქეთო და კოტეში, დაიში. გარდა იმისა, რომ ძალიან კარგი მომღერალი იყო, ასევე ძალიან კარგი არტისტი გახლავთ. აი, სპექტაკლს არა მარტო მღერობდა, არამედ ძალიან კარგად თამაშობდა. აი, ახლა აუცილებლად ხაზმასმით უნდა ითქვას, რომ ქეთო და კოტე მაგ პერიოდში, სწორედ 75 წელს, 1900-ს, ჩაიწერა მოსკოვში, ბატონმა დიდი მირცხულა ჩაწერა ეს სპექტაკლი. და უნდა გითხრათ, რომ დიდი ჩანაწერში მოხვედრა ასე ადვილი არ იყო. და სწორედ ბატონი თამაზ ლაფერაშვილი მღერის მის ჩანაწერში მაკარს და ძალიან კარგადაც მღერის. ისე იგი გარდა აი ამ ვოკალური პარტიებისა, ანუ თეატრის გარდა მას იზიდავდა აგრეთვე კამერული მუსიკა, რომელშიც ძალიან ძლიერი იყო, როგორც შემსრულებელი, შემდეგ აღმოჩნდა როგორც პედაგოგი ძალიან ძლიერი, კონსერვატორიაში ყავდა კლასი, სადაც აღზარდა მთელი თაობები. ნუ გამორჩეულად შეიძლება ითქვას, აი რეზო ლაგვილავა კამერულში სწორედ სწავლობდა ბატონ თამაზ ლაფერაშვილთან, ასევე გამგებელი ნოგზარი და სხვანი და სხვანი. ნუ მის მოწაფეთაგან შეიძლება გამოვარჩიოთ, ნუ ყველას ჯერეთი ვერ დავასახელებ, შეიძლება ვინმე გამოვარჩიოს, მაგრამ აი პოჩოს ვეძახდით, მთელი თეატრი პოჩოს ეძახდა თამაზ ლაფერაშვილს, სიყვარულით რა თქმა უნდა. გაგნიძე და კოლელიშვილი, ბარიტონი და ბანი. ამათ მიმართ დიდი ადამიანური და პედაგოგიური დამსახურება აქვს. აი ყველა პარტიაში, როდესაც ისინი ახალგაზრდები მოვიდნენ თეატრში, ხო? შეჰყავდა პარტიებში, ამზადებდა ვოკალურად და სცენიურადაც პოჩო. და ხშირად, სხვათა შორის, ალბათ ჩვენი მეგობრობის გამო, თხოვდა ხოლმე, რომ გაკვეთილზე მასთან ერთად ყოფილიყავი, როგორც დირიჟორი. ანუ რაღაც შეკითხვები, რომელიც იბადებოდა აი პარტიების მომზადების პროცესში, ძალიან ხშირად სურდა, რომ მე მის გვერდით ყოფილიყავი და რაღაც პროფესიული რჩევები მიმეცა. გაკვეთილება ტარდებოდა ჩაპლინსკაიას, ვიქტორია ჩაპლინსკაიას კლასში. ეს იყო, ნუ, დრო პარტიის მომზადების დრო, რამდენსაც ითხოვდა, ერთ წუთს არ დააგლებდა, ძალიან ინტენსიურად მუშაობდა და უნდა გითხრათ, რომ აი გაგნიძემ მისი ხელმძღვანელობით მოამზადა კიაზო, ლევანი, მურმანი და პიკის ხალხში ასევე ბარიტონის სამყარო. ხო და ეს მოგეხსენებათ ახალგაზრდა მომღერლისთვის ასეთი ამდენი პარტიის ერთდროულად მომზადება და კიდევაც მერე გაგნიძეს გაეხსნა მოგეხსენებათ საერთაშორისო ასპარეზზე გზა და მე ვთვლი, რომ მის პედაგოგს ბატონ თამაზ ლაფერაშვილს ამაში დიდი ღვაწლი მიუძღვის. ასევე კოლელიშვილთან დაკავშირებით. კოლელიშვილი როგორც მომღერალი მასთან კლასში ჩამოყალიბდა კამერულ ანსამბლში და აქვე როგორც პარტიების მომზადების დროს. აქ აიდგა ფეხი როგორც მომღერალმა და შემდეგ ძალიან დიდი წარმატებით მღეროდა ლენინგრადის, იგივე პეტერბურგის მარინის თეატრში.
ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ აი კოლილიშვილმა ძალიან დიდი სიტყვა და სიყვარული გამოამჟავნა ბატონი თამაზის მიმართ. და გარდაცვალების შემდეგ ჩამოვიდა სპეციალურად კონსერვატორიის მცირე დარბაზში ჩაატარა მისდამი მიძღვნილი საღამო, სადაც იმღერა 12 ძალიან სერიოზული არია და რომანსი. ვიცი რომ ყველანაირად ოჯახსაც დაეხმარა მორალურად, ფინანსურად და ასე რომ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს შეგირდის და ოსტატის დამოკიდებულება ყველანაირად იყო გამართლებული და ლამაზი და კარგი. ბოჩო ლაფერაშვილთან აი რაც თქვით, ესეც კი საკმარისია ხომ, რომ ვინ იყო და როგორი მოღვაწე. ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ბატონი ოთარ თაქთაქიშვილი ამ დროს მინისტრი კულტურის, ხო? როდესაც ორი საღამო ჰქონდა მას ჩასატარებელი სარატოვში და სარატოვი მოგეხსენებათ ძალიან კულტურული ქალაქია. აი ამ ორკესტრთან ბატონი ოთარი დირიჟორობდა, სოლისტად წაიყვანა რუსთაველის ნაკვალებზე, მოგეხსენებათ ხომ? ორატორია სოლისტად წაიყვანა ბატონი თამაზი. რომელიც ძალიან კარგად ორი საღამო ჩაატარა შესანიშნავ დონეზე. ერთი შტრიხი არსებობს კიდევ, როდესაც ლოჯში იყო გასტროლები ჩვენი თეატრის, ხომ? სარეკლამო რგოლი, რომელიც ხუთწუთიანი ყოველ დღე იძლეოდა ტელევიზიით, ამ რგოლში მღეროდა სწორედ ისმოდა მარტო ბოჩო ლაფერაშვილის ხმა, რუსლანის არია. ნუ, აი ესეთი ყველანაირად შემკული, სამეგობროთა არაჩვეულებრივი კაცი და დიდად ხვაწმოსილი ჩვენი თეატრის და ჩვენი კულტურის წინაშე. მე ცილად და ბედნიერება ჩვენი გამოჩენილი მომღერალის თამაზ ლაფერაშვილის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ორი სიტყვა თქვა მის შესახებ. და პატარა პრივილეგიასაც მაძლევს ეს, იმიტომ რომ მე მისი მოსაფე ვიყავი და თამაზ ლაფერაშვილის ნაირი მომღერლები თავიანთი შემოქმედებით რჩებიან და კიდე რჩებიან თავიანთი გამოცდილებით. და გამოცდილება ეს ესეთი რამე, ეს უნდა აისახოს ან წიგნში, ან უნდა ვიღაცამ მოხვეს და ვიღაცამ გადასცეს სხვას. საერთოდ ალულ ხელოვნებაში ცნობილია, რომ კამერული სიმღერა ეს არის გასაღები დიდი სიმღერისო, თუმცა კამერული სიმღერაც დიდი სიმღერაა, მაგრამ გიც ეძახიან საოპერო სიმღერას შედარებით, იმიტომ მოცულობა აქვს. ნუ თამაზმა კონსერვატორიაში კამერული კლასის შემდეგ ის წამოვიდა კონსერვატორიიდან. დატოვა კონსერვატორია, რატომ გასაკვირია. ეს ტრაგიკული მომენტია. მასეთი ნიშის კაცის და მასეთი გამოცდილების კაცის, თუნდაც მაქს ფეროში მე ხო ვეუბნები. მან გაზარდა შესანიშნავი მომღერლები და დღეს ისინი მოღვაწეობენ გია, ჩვენი დაგნიძე, მიშა კოლელიშვილი. და მე აი მიშა კოლელიშვილი რაშია საქმე იცით? გიასგან განსხვავებით მიშა კოლელიშვილი რუსეთში მოღვაწეობს. გამიგეთ და ის ძალიან ახლოა იმ რეპერტუართან, რომელშიც თამაზი თევზივით გრძნობდა როგორც წყალში თავს, გამიგეთ და ჩვენი პირველი შეხვედრა როგორი იყო? როდესაც მომიწია კონსერვატორიაში სწავლის პერიოდში, რომ უკვე კამერული კლასი უნდა გავიარო, მე მითხრეს, რომ იქნებიო თამაზ ლაფერაშვილთან და შევეკითხე, რომ ბატონო დიმიტრი, კამერულში მეძახიან, გაგვდა ვისთან მივიდეთ, ხეას მიჩეთ. და მაშინ მე მითხრა, რომ თამაზ ლაფერაშვილთან გასა თავის მით. და დაიწყო ჩვენი ერთად შემოქმედებითი კონტაქტი. საერთოდ ჩვენ სფეროში კამათია. პედაგოგი, როდესაც იწყებს პედაგოგიური მოღვაწეობას, ეს არ აქვს მნიშვნელობა კამერულია, საოპეროა, ვოკალური, კლასიკური ვოკალის ჟანრი. მან ის აუცილებლად უნდა იყოს დიდ სცენაზე ნამყოფი. მას რეპერტუარი შესრულებული უნდა ჰქონდეს, დიდი გამოცდილება უნდა ჰქონდეს. თუ ხომ არიან მაგალითად პედაგოგები, რომლებიც
არ უღერიათ საერთოდ სცენაზე პედაგოგობა. ჩემი საზრით, რა თქმა უნდა, აუცილებელი პირობაა, რომ დიდ სცენაზე იდგეს მომღერალი და დიდი გამოსვლება ქონდეს სცენიდან. და რეპერტუარის ხრი და სცენის დაპალატოს ხრინა. აუცილებელი. მაგრამ არა ერთადერთი პირობა. და აქ შეგითხვა შეიძლება, ხომ არიანო პედაგოგები, რომელსაც დიდი შემოქმედებითი კარიერა ჰქონდათ, მაგრამ ვერ გამოდნენ პედაგოგებად. შესანიშნავი მომღერლები იყვნენ. ამიტომ პედაგოგიკა არის შენი შეგრძნების გადაცემა მომღერალზე, სტუდენტზე, მოწაფეზე და მიგეთ. თუ შენ ამის ნიჭი არ აქვს, შენ შეიძლება აიდა სიმღერის ნიჭი ქონდეს გენიალურ დონეზე, ვასწავლოა, მაგრამ ეს სხვა ნიჭია კიდე, როდესაც აი შენი შეგრძნება, რასაც შენ გძნობდა, კარგია და თვლიანონ ეს არის მიღებული და საინტერესო, ამას თავისებური ნიჭი ჭირდება, რომ გადაცე მოწაფეს. თუ ეს ნიჭი არ აქვს, ეს საქმე არ გამოგება. ამიტომ აუცილებელი პირობაა, რომ იყო მომღერალი და აი ეს ემპირიული მეთოდი. ემპირიული მეთოდის მთავარი ხო შეგრძნებაზეა აწვავები ყველაფერი. თამაზ ლაფერაშვილს ჰქონდა შესანიშნავად განვითარება. მას საერთო ხაზი ჰქონდათ ერთნაირი რაღაც სკოლის ხრი. მაგრამ ინდივიდუალიზმი იქაც ესეთი განვითარებული იყო და რომ მოვიდა თამაზი და როდესაც ჩვენ მე მაშინვე მივხვდი გამბორე. არასოდეს ის დაინახავდა მომღერალში რაღაცა ტესიტურასთან უპირატესობას ან ნიჭს და იმის მიხედვით თვითავდა მომღერალს. ერთი ტაქტის გარშემო მე მინახია თამაზის თითქმის 2 კვირა და ერთი თვე მუშაობია. ეს შეიძლება ახლა რაღაც პოეზიად მოეჩვენოს ვინმეს, მაგრამ და როგორც კი დაინახავდა შენში იმ ნიჭიერებას, რასაც თვითონ გთხოვდა, ცემლი გადმოვარდებოდა ხოლმე თვალზე. ეს ძალიან კარგად მახსოვს. ხმის გაინსტრუმენტალებაზე, აი რომ ინსტრუმენტი რო გამხდარიყო, თამაზი მომეხმარა ამ თავის კამერონ სიმღერაში. და ბოლოს ისე მოხდა, რომ ჩვენ შევასრულეთ ისეთი რეპერტუარი, რომელიც მისდა სასიკადულად პირველში საქართველოში არ შესრულებულა. ოდა ჩვენი ვოკალური სკოლის კორიფე შვედოვი, მაშინ 10 წლის გამგე იყო კამერული კლასის, აღთხოვანებული იყო ჩვენი მუშაობით და წლების მერე, როდესაც დამთავრდა სახელმწიფო გამოცდები, კათედრას განუცხადა რეზოს სახით მომღერალი მივიღეთ, ჩამოყალიბდა და თამაზის სახით ნამდვილი პედაგოგია. და საწყენი და დასაწყვეტი სუსტად ის იყო, რომ აი ამ მოვლენების მერე თამაზიმ სატოვა კათედრა. მე არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ ესეთი მოვლენები მოხდა. ყველას დამახასიათებელი გამორჩეული ლუკანინის მეთოდი ჰქონდა და ინდივიდუალიზმი ჰქონდა ყველას თავის. და როდესაც ნესტერენკო იტალიაში ჩავიდა და ჟურნალისტი შეეკითხა, რომ რა მოხდა თქვენ იტალიამ, როგორც პედაგოგიკის პროცესის ისე გამოსილების იტალიაში არაფერი არ მოუწიაო. მე ლუკანინის სკოლით ჩამოვედი და ლუკანინის სკოლით მივდივარ ისე რუსეთში. აი ესეთი პატარა პერიპეტიები ახლა ძალიან ბევრს ვერ მოვიგვარი. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო მას ჩემთვის მოხმარებისთვის და ჩემი არაორდინალური მონაცემების კალაბოჩით ჩაღენებისათვის. მის გამოცდილებას ახალგაზრდობა თუ აიღებს, ეს იქნება ძალიან სერიოზული ნაბიჯი მათ სასწავლებლად. ეს იყო ძალიან განსწავლული, ძალიან ნიჭიერი და თავის საქმეში ჩახედული კაცი. ღმერთმა აცოლოს თამაზი და მომავალ თაობას აეტაცებინოს მისი როგორც შემოქმედებითი, ისე შემოქმედის გზა მაგალითი ყოფილიყოს მათთვის. მადლობს. Казани, Узный царь
танцевал да веселился. Он татарей бил нещадно, чтобы им было не попадно вдоль по Руси гулять. Царь под ходу подходил да под Казань городов, он под купы подкопал да под Казанку реку. Как татари-то по городу похаживают, на царя Ивана те поглядывают при татаране. Грозный царю так рученился, он повесил головушку на правое плечо. Уж как стал царь пушкарей зевать, пушкарей все зажигальщиков, зажигальщиков. Задымилась от свечка воскуярова, подходил молодой пушкарь от бочечки, из-под табачка закружилась, покатилась, и вспыхнула. Завопили, загоделись при татаране, благим матом заливались. Полегло татар ведь возмущая, полегло их 40 тысячей и 3000. Как покона не было в Казани. Хей-хей! გამბედნიერი ვარ, რომ ფილმები კეთდება ისეთ ადამიანებზე, როგორც არის თამაზ ლაფერაშვილი. ნუ თამაზიც ცოტა ძნელი მოსაგონებელი, იმიტომ რომ პოჩოს ვეძახდით ყველანი და თამაზის უბრალოდ ვეღარც ვამოვთ კიდევაც, როდესაც არ მოვიდგენია პოჩო. და მე რომ მოვედი თეატრში, ბევრი კარგი ადამიანი დამხვდა იქ, მაგრამ განსაკუთრებული იყო პოჩო, რომელმაც მე გვერდში დამიყენა, თან ახლა ორივე ბანები ვართ, ვიყავით ორივე ბანები და ძალიან ბევრი რამ მასწავლა თუ როგორ უნდა მოიქცე მე თეატრში. ვისთან როგორ უნდა მოიქცე, როგორი უნდა გქონდეს რეპეტიციები. მე ვიყავი ძალიან ახალგაზრდა მაშინ, მე ვიყავი 23 წლის ბიჭი, პოჩო იყო 53, ჩვენ ზუსტად 20 წელია ჩვენ შორის განსხვავება. და როლები, რომელიც მე შევასრულე თბილისის ოპერო თეატრში, მას ყველაფერი ნამღერი ჰქონდა და ყველა როლზე მეჯდა გვერდში და მასწავლიდა თუ სად როგორ უნდა მოიქცე ხმას და როგორ უნდა იყოს პერსონაჟი. რა უნდა ვთქვა, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადამიანი, რომელმაც მე ძალიან ბევრი სიკეთე გამიკეთა. ქორწილშიც კი ჩემი მეჯვარე იყო, ასე რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მასზე ფილმები კეთდება. იმიტომ რომ ადამიანია, რომელმაც დაიმსახურა ეს თავის შემოქმედებით და თავისი კაცობით. თამაზი იყო ჩემთვის პირადად ჯერ იყო პოჩო, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობიდან მეგობრობდით და როგორც პოჩო ლაფერაშვილს ისე ვიცნობდი, მაგი ძალიან ისეთი ლამაზი ბიჭი იყო საერთოდ. გარეგნობით ძალიან ლამაზი და როიტყვიან მოდნი ბიჭი იყო. მიღებული იყო. და მახსოვს რომ ჩვენ რომ დავიწყეთ რაღაცა სკოლის პერიოდიდან მაგი ჩემზე ცოტა წინ იყო, მაგრამ ერთი პერიოდი იყო და პულმარილები რო იყო ხოლმე პოჩო ითვლებოდა ერთ-ერთ ესეთი ძალიან დასაპატიჟებელ ამხანაგად მეგობრად აიღებდა გიტარას და გიტარით მღეროდა და პოჩო იყო პოჩო ლაფერაშვილი არაჩვეულებრივი ყველაფერი და მე პოჩომ კონსერვატორიაში შევიდა დაამთავრა და მე რომ მოვედი თეატრში მაშინ პოჩო უკვე სოლისტი იყო და მაშინ იყო უკვე თამაზ ლაფერაშვილი ეხლა თამაზ პოჩოსთან ჩვენ სპექტაკლები ბევრი ქონდა მაგრამ მე ისიც რა მაინც ძალიან მიყვარდა მისი კამერული სიმღერა. არაჩვეულებრივი მუსიკალური ბიჭი იყო. ძალიან ესეთი გულიანი ადამიანი იყო და ეს ყველაფერი ჩანდა უკვე მის სიმღერაში.
მახსოვს ერთი პერიოდი პოჩო წავიდა მოსკოვში რა ვიცი როგორი იყო აქედან გაგზავნილი იყო დიდი მომღერალი იყო რეიზენი და მასთან იყო მივლინებული და რეიზენი ითვლებოდა ერთ-ერთ უდიდეს მომღერალად განსაკუთრებით კამერულ რეპერტუარში და ეს ამ ხელა გამოცდილების მომღერალმა ისე გადმოსცა პოჩოს თავისი გემოვნებით შექმნილი ნაწარმოებები მერე უკვე პოჩომ ეს გაატარა კონსერვატორიაში როგორც პედაგოგმა ძალიან დიდი როლი ითამაშა პოჩო თამაზი პოჩომ იცით რა იყო როდესაც პედაგოგი იყო მასთან ცით ურთიერთობა ცოტა როგორ თქვა იცით მომღერალი კოლეგა და ამავე დროს პედაგოგი რაღაცები ესეთი ზღვარი კეთდება და მან თავისი პროფესიონალიზმით იცი გააკეთა რომ ამ ზღვარს ვერ გადადიოდა ვერავინ პედაგოგი იყო როგორც პედაგოგი მომღერალი როგორც მომღერალი და მასთან კიდე მეგობრობა ეს კიდე სულ სხვა იყო ძალიან დასანანია რომ მან ვერ მოასწრო ჩემი აზრით იმ დიდი თავისი პოტენციალის გამოყენება იმიტომ რომ ხმა ქონდა გემოვნება ქონდა გარეგნობა ქონდა და მე მაგალითად მისი ვიდეო ჩანაწერები არ მინახია უნდა ყოფილიყო საშუალება და ისეთ პერიოდში მოვკვდით რომ ცოტა არის ისეთი მომღერალები ჩვენი თაობის რომლებსაც დარჩათ მისი თბილისური ჩანაწერები ამიტომ უბრალოდ მე ვფიქრობ რომ მაინც პოჩოს არ ქონდა დალხინებული ცხოვრება მას ქონდა ესე იგი ოჯახური ტრაგედია ეს განსაკუთრებით დაღი დაასვა ამან პოჩოს შემდეგ როგორც ასეთი მომღერლის განვითარებაში. აქ ბევრი თქმულა თამაზ ლაფერაშვილის კამერული მუსიკის ნიჭიერებაზე. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა კიდე ერთ მხარეს ამ ნიჭიერების. როგორც მოგიხსენებათ, მე-19 საუკუნის ბოლოს საქართველოში ძალიან განვითარდა და პოპულარული გახდა ძველებური რუსული რომანსის ჟანრი. მარტო ასეთი სახელები რო ვახსენოთ, როგორიც ქეთო ჯაფარიძე, თამარა წერეთელი, დები იშხნელები, შემდგომში უკვე ნანი ბრეგვაძე, თამარა გვერწითელი, მათ სულ გაუთქვეს ისეთი ძალიან დიდი პოპულარიზაცია ამ ჟანრს საქართველოში და ითვლება რომ ქართველები ბევრად უკეთესად მღერიან ძველებურ რუსულ რომანსს, ვიდრე თვით რუსები. და თამაზ ლაფერაშვილი მიეკუთვნება იმ მომღერლების რიცხვს, რომლებმაც დიდებულად გაუგეს ამ ჟანრს, აუღეს ამ ჟანრს ალღო და გაუწიეს დიდი პოპულარიზაცია. ეხლა მოვისმინოთ ბატონი თამაზის შესრულებით ძველებური რუსული რომანსი გარი-გარი მაია ზვიზდა. Гори, моя звезда, звезда любви приветная, ты у меня одна заветная,
другой не будет никогда. Ты у меня одна заветная, другой не будет никогда. Звезда любви волшебная, звезда прошедших лучших дней, ты будешь вечно незабвенная в душе измученной моей. Ты будешь вечно незабвенная в душе измученной моей. Твоих лучей небесной силою вся жизнь моя озарена. Умру ли я, ты над могилою гори сияй, моя звезда. Умру над могилою гори сияй, моя звезда. გამორჩეული პარტნიორი კი არა, მე იმით ვარ ბედნიერი, რომ მიმღერია ზურაბ ანჯაფარიძესთან, ნოდარ ანდულაძესთან, მედეა ამირანაშვილთან, პეტრე ამირანაშვილთან, ბათუ კრავეიშვილთან, როგორ უნდა გამოვარჩიო ეს დიდებული მომღერლები, რომ გიხაროთ სპექტაკლში მონაწილეობა, როდესაც ვინ იყო თქვენი პარტნიორი? არ დამიჯერებ. ყველანი. არ დამიჯერებ. აი ეს წინა თაობა რო ჩამოთვა, ამათ რომ მევამატოთ კიდე შოთა კიკნაძე, კაკაბაძე, ზეინკლიშვილი, თემურ გუგუშვილი, შესანიშნავი მომღერალი, შესანიშნავი პარტნიორი. ის ყველა პოჩოს უდახავ. წლების განმავლობაში უფროსი თაობის წარმომადგენელი იყო, რომელიც პროფესიონალი იდგა სცენაზე და ყოველი მისი მიხრა და მოხრა იყო განსაზღვრული, იცოდა რა უნდა გაეკეთებინა. მე არ დამავწდება მისი შესრულებული ბევრი სხვადასხვა პარტიები საოპერო ნაწარმოებებში, მაგრამ განსაკუთრებით იყო ეს იყო გუნოს ფაუსტი, მეფისტოფელი, სადაც მას ყოველი მოძრაობა ჰქონდა განსაზღვრული და იცოდა სად რა და როგორ, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ფანისთვის და მე მოწმებიან ჩემი მეგობრები ერთ-ერთი ურთულეს შესასრულებელი. ის რომ თამაზ ლაფერაშვილი იყო ერთ-ერთი ბრწყინვალე ჩვენი ვოკალური სკოლის წარმომადგენელი, ამაზე საუბარი ცოტა უხერხულიც არის. მაგრამ მეორე მხარე ჰქონდა თამას, რომელიც იყო მისი ადამიანობისა და კაცობის და ვაჟკაცობის სურათი. ეს იყო მართლაც ქართველი კაცი, თბილისელი კაცი, რომელმაც იცოდა ავი, კარგი და იცოდა ვისთვის რა უნდა ეკადრებინა. მე არ მახსოვს რომ მას ვინმესთვის ცუდად რამე ეთქვა, მაგრამ ზოგადად განსაკუთრებით ბოლო წლებში, როდესაც ბატონმა ჯანომ თავის მოადგილედ დანიშნა და ჩააბარა ისეთი ურთულესი სამუშაო ადგილი, როგორც იყო მსახიობების დანიშვნა სხვადასხვა სპექტაკლებში. არ მახსოვს რომ პოჩოს რამე შეშლოდა ამ ადგილზეც. მე კიდევ ერთ რამეს აღნიშნავ, რომ ცოტა ადრე დაანება პოჩომ სიმღერასთან. იმის გამო, რომ მას შესთავაზეს ის თანამდებობა ქვიათში. ყოველი მისი შემოსვლა და ყოველი მისი შეხვედრა პირადად ჩემთვის იყო მეგობრობის ძალიან დიდი ძაფის გაწევა ცხოვრებაში. იმიტომ რომ მე რაღაც განსაკუთრებულად მექცეოდა. ბედნიერი ვარ
ჩემი თაობის წარმომადგენლები, რომ ესეთ კაი ადამიანს, ესეთ კარგ პროფესიონალს შევესწარით და მის გვერდში ვიყავით. ქვეყნის მეგობრები ყავთ. მეორე მამას ვიტყვი, კიდე პოჩო იყო მშვენიერი პედაგოგი. ძალიან კარგი. მისი შესრულებული ციკლები დღესაც ყველას გვახსოვს, ვისაც კი მოგვისმენია. და კამერულ მუსიკას საუბედუროდ დღეს აღარ ექცევა ესეთ ყურადღება, როგორც მაშინ. და ერთ-ერთი უმშვენიერესი შემსრულებელი იყო ბატონი ჩემი საყვარელი პოჩო. გვაკლდება ის ხალხი, რომელმაც ჩვენ გზა გაგვიკვალა თეატრში. რამე რო შემეშლება, ჩემს უფროს უნდა ვთხოვ და ვკითხო, არა, ეს ესეა თუ ესეა, თეთრია თუ შავია, რომელიც ჯობს. ამიტომ მე დიდი გულის ტკივილით, მაგრამ დიდი სიხარულით დღევანდღელ საღამოს მივესალმები, რომელიც კიდევ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ესეთი კარგი მეგობარი, ესეთი კარგი მომღერალი, ესეთი კარგი პროფესიონალი, თავის საქმის ესეთი კარგი პედაგოგი და მოქალაქე. აღსანიშნავია ის, რომ მუსორსკის შემსრულებელი სხვათა შორის მარტო თბილისში კი არა, სანქტ-პეტერბურგში იმ დროს ლენინგრადში ერთ-ერთი უმშვენიერესი შემსრულებელი ბორის გადუნოვი. ბორის გადუნოვი. ერთ-ერთი ყველაზე კარგი. ეხლა როდესაც ორი მომენტი გვახსოვს შენ ცხოვრებაში. ერთი იყო ზურაბ ანჯაფარიძე, რომელსაც რუსებმა ჩააწერინეს გერმანი რუსულ ენაზე, რუსებმა. წარმოგიდგენთ, რამხელაღი დიდი უნდა იყო. რომ ვინ უნდა მოვიდეს საქართველოში, რომ ქართული კაცის მაგერ ვიღაცას თქვა ჩინელში აწერინო ქართული აბესალვის ხალხი. ანდა დაიჭირა. ამ დროს რუსებმა იმ დროს, როდესაც საბჭოთა კავშირი ძინვარობდა და ქუხდა და ზურაბ ანჯაფარიძეს ჩააწერინეს პიკისკალი გერმანიის, სადაც ფილმი გამოვიდა და ასევე პოჩოს ამღერებდნენ ბორის გადუნოვს. სადაც ბანები უწირვარდებიან. მაგრამ აი ის მისი შინაგანი დიდი რაც ყოლმაში ინტელექტის დიდი ცოდნა, ის ადამიანის კაცთა მოყვარეობა, რომელიც სიმღერაში ჩანს სხვათა შორის. მე მინდა ერთი მომენტი გავუცნო ბატონ ნოდარ ანდღულოძის და პოჩოს ესეთი პაიქრობა კი არა, თქვენ ბრძანეთ რომ უყვართ და პოეზია და ის. აი მათი ესეთი საუბარი, როდესაც ახლა ბატონ ნოდარი მოგეხსენება, თანაც მეცნიერი იყო, ლიტერატურაში იყო, რომელსაც კავკასიური ბესვიური ენდაკო კანდიდატი იყო და მისი მან გააკეთებია ძალიან ბევრი თავის სტუდენტებს სადოქტორო ნაშრომები. და მე მომსწრება, როდესაც ნოდარი და პოჩო ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, ვინ უფრო მეც ლექს ითხოვ და ამა და ამ რაღაც სხვადასხვა. ამდენად საინტერესოა. და ეს ძალიან მიკვირდა, რომ ამ პოჩო მე საიდან როგორ ანაირად. ეს სწორედ მის დიდ კულტურაზე მიუქითებდა და მის ერუდიციაზე. ირდომ ველოდასე. ვერთო შენი სახელი წირიმენ ათელში იყოს პოჩო ლაფერაშვილი. პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, რომ მეძლევა საშუალება და აი ეს 90 წლის იუბილეისთან დაკავშირებით ჩვენს უდიდეს ხელოვანს, არაჩვეულებრივ ბრინვალებას, ჩვენს მაესტროს, ჩვენს პედაგოგს, ბატონ თამაზ აბერაშვილის შესახებ ვისაუბრო სამწუხაროდ, როგორც თქვათ, გავიხსენო ის წარსული დღეები, სადაც წარსულში ვისაუბრო. პირველი საფრთხე რა თქმა უნდა მასთან შეხვედრის იყო, როდესაც ის სცენაზე იდგა და მე ახალგაზრდა სტუდენტი ის სპექტაკლს დავესწარი იყო ვერდის აიდაში. დავიწყდი მართლაც პამფისის როლი. შემდეგ მას მოყვა არაჩვეულებრივი ცანგალა დაიში და მე მახსოვს კიდევ ერთი როლი, რომელიც ხო გავიხსენე ეს რა თქმა უნდა აბიომეფე აბესალომ დეთერში. მე დროს მოვიწიათი, როდესაც უკვე ბატონი თამაზი ძირითადად ადმინისტრაციულ მხარეს უფრო მეტად დროს უთმობდა და როლებში რა თქმა უნდა ალბათ ინტენსიურად არ მოღვაწეობდა როგორც სასცენო შემსრულებელი, მაგრამ ეს სამი დაუვიწყარი როლი იყო ჩემთვის. ვიტყოდი რომ მისი ბანი, როდესაც არ ვიცი სვებზე ვილაპარაკო არა, მაგრამ ტესიტურა ყოველთვის ხოლმე უჩერდ ხოლმე ისე თავისუფლად. მას საოცრად უჯდებდა ეს თავისი საკმაოდ ძალიან ძლიერად ჟღერადი, ლამაზი ტემბრის ბანი, არ იყო მისთვის პრობლემა ტესიტურაში ზემოთ და მოგესწრებათ ეს
მოვედის სცენაზე ფარის ასევე ბრიტანია ლამაზად და აი ეს თელი სისავსით არის ლამაზით აზრებდა ბატონი თამაზი ამბობს მე მინდა ასევე აღვნიშნო მისი დიდი ხელოვნება დიდი ნიჭი როგორც პედაგოგის ბედნიერი ვიყავიო მე მასთან კამერულ კლასში მისი მოწაფე ვიყავი კონსერვატორიაში და თამამად შემიძლია თქვა რომ ის რაღაც თუ რამე გამაჩნია რაც შეესაბამება შეეპერება და რაც ითქმება შეერთებაზე ლეგატოზე ლამასიმრერაზე ფრაზირებაზე მე ალბათ რა თქმა უნდა მისგან ვისწავლი და პირველი ნაბიჯები რა თქმა უნდა მასთან გავიარე არაჩვეულებრივი გადმოცემის ძალიან იოლი ზუსტი ნიჭი ჰქონდა ბატონ თამაზს გარდა ამისა ყოველთვის ხოლმე ვძნობდი მის საოცარ დამოკიდებულებას მის ძალიან როგორც პროფესიონალის ასევე ძალიან მეგობროს და თბილ დამოკიდებულებას ყოველ ჩემი შესრულებული როლის შეფასებაში ყოველთვის იყო ძალიან ოხარული ჩემი წისვა ჩემი ასეთი გადადგმული ნამიჯებისა თანდათან წარმატებებისა და რომ ვთქვათ გვაკლია ბატონი თამაზი და მე დიდ პატივსცემის სულს დიდი მადლობა მას იმისთვის რომ მე ბედნიერება მქონდა მასთან რომ მქონოდა ასე რომ ათეში იყოს მისი სული და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მომეცა საშუალება გამომეხატა ჩემი ასეთი თბილი ლამაზი მოგონებები ბატონს თამაზის შესახებ Сладко ветерочком чуть-чуть порхает и как будто бы украдкой слух людской едва ласкает и журчит как ручеёк, как ручеёк. Тихо, тайно, легоньку доползает всюду, незаметно незаметно потихоньку, постепенно силой уми сердце наполняет, из уст пуста летает, как затверженный урок. Все сильнее с каждым часом возникает толкование, подгремит общим классом, стало общим клеветанием, под какую-то раскосилась, загремела, покатила, неутешною волной, сильнее все нарастает, ужасы трепещут в груди. И как бомба разрываясь, трепетаться потрясает, и колеблет весь земной, и как бомба разрывает, трепетаться потрясает, и колеблет весь земной. Тот же, кто был цель гонения, претерпев все унижения, погибает вообще мне и пораженный неведомой. Тот же, кто был цель гонения, претерпев все
Погибает волшебник пораженный клеветой, погибает волшебник пораженный клеветой, так клеветой, так клеветой, так клеветой. როგორც მოგახსენეთ, მანამდე თამაზი ძალიან ემადლიერებოდა სუყველას, ვინც შეხვდა მის შემოქმედებით გზაზე. ზუსტად ასეთივე მადლიერებით აღიზარდნენ მისი სტუდენტები კონსერვატორიაში. ერთ ფაქტს მოგახსენებთ, როცა უკვე დიდი ხანი მოღვაწეობდა გიორგი გაგნიძე უცხოეთში, მღეროდა უკვე მსოფლიოს სცენებზე, დაიპყრო მსოფლიოს სცენები და დიდი პაუზის მერე ჩამოვიდა საგასტროლო თბილისში, მან თავისი პირველი სპექტაკლი მიუძღვნა თავის მაესტროს, რომელიც დაემთხვა მის დაბადების დღეს. და ასევე მიხეილ კოლელიშვილი, რომელმაც ვერ მოახერხა ჩამოსვლა თამაზის გასვენებაში, იმიტომ რომ მეტროპოლიტენ ოპერაში მღეროდა, რამოდენიმე წლის მერე ჩამოვიდა და მისცა კონცერტი მის ხსოვნის თავის მშობლიურ კონსერვატორიაში, რომელსაც უძღვებოდა ბატონი ელდარ კერძაძე. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ თეატრში გაჩნდა ხსოვნის აღსანიშნავი კუთხეები, პატარა სამუზეუმო ექსპონატები და დღევანდელ საღამოს ჩვენ ხედავთ მემორიალურ, ასე ვთქვათ, კუთხეს, რომელიც ეძღვნება ჩვენთვის ძალიან ძვირფას ადამიანს, შესანიშნავ მომღერალს, თამაზ ლაფერაშვილს, რომელსაც მე ვიცნობდი სტუდენტობის წლებიდან. მან მთელი ცხოვრება თბილისის საოპერო თეატრის კედლებში გაატარა, მრავალი დაუვიწყარი სახე შექმნა, იყო უაღრესად სერიოზული, ძალიან პასუხისმგებლიანი პიროვნება, ნამდვილი პროფესიონალი, ყოველთვის ფორმაში იყო როგორც მომღერალი და როგორც პიროვნება იყო იშვიათი. თეატრში მუშაობდა არა მარტო როგორც მომღერალი, შემდეგ უკვე მოგვიანებით ძალიან სერიოზულ საორგანიზაციო საქმეებს უძღვებოდა და ყოველთვის სამაგალითო იყო თავისი კეთილსინდისიერებით, თავისი დამოკიდებულებით საქმისადმი, თეატრისადმი და არაჩვეულებრივი ადამიანური თვისებების გამო. ისე რომ მადლობა თბილისის საოპერო თეატრს, რომ მან ასეთი კუთხე შექმნა. და იმედია, რომ ასეთი ტრადიცია გაგრძელდება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ის ადამიანები, ვის დღევანდლამდე მოეტანა ჩვენი საოპერო ხელოვნება. მადლობთ თეატრს ამისათვის. მე მინდა გავიხსენოთ ჩვენი შესანიშნავი მომღერალი თამაზ ლაფერაშვილი. წინვალე ვოკალაკე, წინვალე მომღერალი, იყო რაღაც არაჩვეულებრივად მუსიკალური ადამიანი და ჰქონდა შესანიშნავი ვოკალური მონაცემები. ის წარმატებით მღეროდა ყველა ბანის პარტიას, რაც ჩვენს თეატრში იდგმებოდა. გასტროლებზე ვიყავით ლენინგრადში და ძალიან მოეწონა პროფესორ ლუკანის, ლენინგრადის კონსერვატორიის პროფესორს. ძალიან მოეწონა და მიიწვია მასთან სამეცნიეროდ. საერთოდ ის გახლდათ ბატონი დიმიტრი მჭედლიძის მოწაფე. შესანიშნავად მღეროდა ყველა ბანის პარტიას და ლუკანენთან მუშაობის შემდეგ კიდევ უფრო დაოსტათ და მისი საუკეთესო მოწაფეები არის ის კონსერვატორიაში ასწავლიდა წლების მანძილზე. მისი საუკეთესო მოწაფეები არიან გიორგი გაგნიძე და მიშა კოლელიშვილი. ორთავენი არიან დიდი მომღერლები. გიორგი გაგნიძე ჩვენ ვიცნობთ როგორც სეზონს ხსნის ხან ლასკალაში, ხან გრანდ ოპერაში, ასევე დიდი მომღერალია ის მიშა კოლელიშვილი. ადრე მღეროდა ლენინგრადის მარიის თეატრში და დღეს ის მსოფლიო მნიშვნელობის გასტროლიერია. ასე რომ დიდი წარმატებით მოღვაწეობდა თამაზ ლაფერაშვილი საოპერო თეატრშიც და კონსერვატორიაშიც ზრდიდა შესანიშნავ ახალგაზრდებს. კიდე ყავს მას გაზრდილი ახალგაზრდები, რომლებსაც ახლა მე ამჟამად არ მახსოვს.
ღმერთმა ნათელში ამყოფოს ეს ბრწყინვალე მომღერალი და შესანიშნავი მოკალაკე და სიკეთე და კარგად ყოფნა მის დანატოვარს. მინდა ორიოდე სიტყვით გაგესაუბროთ თამაზ პოჩოლაფერაშვილზე, რომელიც იყო ჩემი პედაგოგი, არაჩვეულებრივი პიროვნება, დიდი მუსიკოსი, დიდი პროფესიონალი თავის საქმის და მე ვარ უბედნიერესი კაცი, რომ მასთან მქონდა შეხება. ჩემი მარწმენით მე არაჩვეულებრივი საქმე გავაკეთე მასთან. ის ყოველთვის მეხმარებოდა, ყოველთვის ზუსტად არჩევდა რეპერტუარს. იყო ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი, სახალხო არტისტი, ასევე მოღვაწეობდა სანქტ-პეტერბურგის თეატრში, სადაც უამრავი როლი ჰქონდა შესრულებული და ჰქონდა არაჩვეულებრივი ალღო, როგორ უნდა ემუშავა მოწაფესთან. ბატონ თამაზ მე არც ვეძახდი მარტო პედაგოგს, რადგანაც ის ჩემი მუსიკალური მამაც იყო გამზდელი, ასე რომ ვთქვათ, ესე ვეძახით ჩვენ და მან უდიდესი წვლილი შეიტანა ჩემს პროფესიონალურ ჩამოყალიბებაში. მე მახსოვს ასევე მისი არაჩვეულებრივი კონცერტმეისტერი ვიქტორია ჩაპლინსკაია, დიდი პროფესიონალი, რომელიც ასევე მის გვერდით მოღვაწეობდა ყოველთვის და ყოველთვის ზუსტად აკეთებდა იმ საქმეს დიდი მაღალი პროფესიონალიზმით, რაც თამაზის ყოველთვის აკმაყოფილებდა. ეს არც ისე მარტივი იყო, იმიტომ რომ თამაზის თავისი პრინციპები ჰქონდა, ყოველთვის ვოკალში არავის არ რევდა და ყოველთვის იყო ძალიან მოწოდების სიმაღლეზე ყოველთვის. ასევე ქალბატონი ვიქტორია. მინდა რომ კიდევ გამოყო მისი ასეთი თვისება, რომ მას ყოველთვის შეეძლო ნებისმიერი სხვა უამრავი სხვა ვინც შემოაღებდა ჩვენს კლასის კარებს და რჩევას თხოვდა მას, არაჩვეულებრივად დაერიგებინა, არაჩვეულებრივი რჩევა მიეცა, ამას აკეთებდა მთელი გულით და ეს იყო მისთვის, ასე ვთქვათ, ნეტარება, რომ ვინმესთვის თუ ის რამეს კითხავდა, ახალგაზრდა პროფესიონალი დაუშვათ მოსული თეატრში, ეს მისი გამოცდილება გაინაწილებინა უანგაროდ. ასეთ ადამიანზე როცა საუბრობ, ძალიან ბევრი ემოციური რაღაცები გახსენდება და რთულია საუბარია, ჩემგან უფრო რთულია, შეიძლება სხვამ უფრო იოლად ისაუბროს ვიდრე მე, მაგრამ მე პირდაპირ ვიტყვი გულიდან რაც ამომდის ამ სიტყვებს ვიძახი, რომ არა თამაზი ალბათ ჩემ პროფესიულ კარიერად ძნელი წარმოსადგენი იქნებოდა, ან და მომიწევდა რა თქმა უნდა უცხოეთში თუ წავიდოდი უამრავი შრომა, რომ აი ეს ბარიერები გადამელახა. მე უკვე წავედი აქედან, თბილისის ოპერიდან, სადაც მე უამრავი როლი ვიმღერე. უკვე მზად დიდი საოპერო სცენებისთვის, სადაც ასევე ლასკალა, მეტროპოლიტენი და სხვა დიდ თეატრებში, კოვენგარდენის, პარიზის ოპერაში ჰქონდა არაჩვეულებრივი დიდი წარმატებები და მინდა ეს ჩემს პედაგოგს, ბატონ თამაზ ლაფერაშვილს უმადლოდე ამას და მინდა ვთქვა, რომ ბატონი თამაზი იყო არაჩვეულებრივი გულისხმიერი და კეთილი პიროვნება, რომელსაც შეეძლო არა მარტო თავისი უდიდესი პროფესიონალური ნიჭით ზუსტად შეერჩია რეპერტუარი არა მარტო თავის მოწაფესთვის, თუ სხვა ახალგაზრდა მოსული ოპერაში, სხვა ახალგაზრდა მოსული მომღერლისათვის, რომ ზუსტად ეთქვა ყველა დეტალი, მას ეს უდიდესი ნიჭი ჰქონდა. ის იყო დიდი პედაგოგი, დიდი მომღერალი და არაჩვეულებრივი ადამიანი, გამორჩეული ადამიანი ყველასგან, ასე რომ ვთქვათ, კოლეგებში ყოველთვის გულისხმიერი, დახმარებისთვის მზადყოფნაში. დიდი მადლობა, ძალიან ნერვიულობ, რა თქმა უნდა, ბატონ თამაზზე საუბრობ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი რაღაც მახსენდება და მე შინია რომ არ გამომჩეს. მაგრამ ერთი რამეს დავამატებდი, რომ არა თამაზ ლაფერაშვილი, ალბათ ჩემი კარიერა ასეთ დონეზე არ წავიდოდა, როგორც არის ახლა. დიდი მადლობა. დონ ბაზილიო
ვიმღერე პირველად რთული პარტიებიდან. შემდეგ მომიწია უფრო რთული პარტიების სიმღერა და რაც ბანის რთულია, ის კი არა ლენინგრადშიც მომიწია მცირე თეატრის სპექტაკლის ერთ-ერთი პრემიერა ფილიპი, ძალიან კარგია დონ კარლოსიდან, ესე იგი კარგი კი არა, შესანიშნავი პარტია. მაგრამ მაინც მე რომ გითხოთ, ესე იგი ყველაზე ძალიან მეფისტოფელი მიმღერია. მე მიყვარს ძალიან მეფისტოფელი და ესე იგი საოპერო რეპერტუარში უფრო მეტი წამყვანი პარტიები რუს კომპოზიტორებს აქვს და იქიდან უამრავი ჩამოთვლა შეიძლება. ხო ძალიან უყვარს კიდე აიდაში თავარი ქურუმი, ესე იგი ჟრეც რომ ეძახიან. რუსული ოპერებიდან შესანიშნავი ბორის გოდუნოვი, ვარლამი, საყვარელი პარტიები. იცით, აი შვილები ვითომ მყავს ეს პარტიები ვერ მოუწყვით, რუსლანი ლუდმილი. Один кумир священный, он царит на всей вселенной, тот кумир телец золотой. Умилений сердечно прославляя истукан, люди разных каст и стран пляшут в круге бесконечно, окружая пьедестал, окружая пьедестал. Сатана ликует так, сатана ликует так, ликует так. Это ты дал золотой, в небо придирает, отсвихаясь умиляет, о небес закон святой. Угощение Богу злато край на край встает войной, и людская кровь рекой, как реку течет гулата. Люди гибнут сами там, люди гибнут сами там. Сатана ликует так, сатана ликует так, ликует так. Сатана ликует так, ликует так, ликует так, так. Выходи, о друг мой нежный, бил свидания час, сон твой детский безмятежный отгони от глаз, миг восторга упоения, миг восторга упоения, и не отдаляй. Мой совет обручения, дверь не отворяй. Мой совет обручения, дверь не отворяй, дверь не отворяй. Сквозь аккорды струн певучих слышен сердца стон, поцелуев твоих жгучих страстно молит он. Но ты примешь ли моления, моления, друга своего.
Мой совет обручения не целуй его. Мой совет обручения не целуй его, не целуй ბატონო თამას, ჩემო სენსეი, ჩემო დამრიგებელო და უფროსო მეგობარო. ძალიან მიმძიმს თქვენზე წარსულ დროში საუბარი. და ვით უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო მაკლი ხართ. დიდი სიყვარულით ვიხსენებ ჩვენს გაკვეთილებს, ბრძნულ რჩევებს, რომლებსაც დღემდე ვიყენებ. უსაზღვროდ მადლობელი ვარ, რომ ასე გულუხლად მიზიარებდით თქვენს ვოკალურ და
შემოქმედებით გამოცდილებას. ძალიან მიამაყება, რომ ვაგრძელებთ თქვენს ვოკალური სკოლის ტრადიციებს. თქვენ იყავით მთავარი ადამიანი ჩემი მშობლების მერე, ვისმა ზეგავლენამ ასე ძლიერ გარდაქმნა ჩემი ცხოვრების გზა. მარადიულად დარჩებით ჩემს გულში ძვირფასო ბატონო თამას. ძალიან მენატრებით. სიმბოლური არის ასეთ სცენაზე მოვიგონიოთ თამაზ ლაფერაშვილი, დიდი კაცი, დიდი პიროვნება, დიდი მომღერალი. მისი შექმნილი როლები დაუვიწყარი, მისი შესანიშნავი ხმა, ულამაზესი ტემბრით, პირველი პარტიის შემსრულებელს რომ ეკადრება ისეთი დიაპაზონით, ისეთი მოცულობით და რაც მთავარია, მისი სცენური სახეები, მისი გარდასახვა ამ სცენაზე და წარმოუდგენელი რაოდენობით როლები, რომლებიც ამ სწორუპოვარმა მსახიობმა და მომღერალმა შეასრულა. ბედნიერებაა თეატრს ყავდეს ასეთი მომღერალი. ბედნიერება არის ქვეყანას ყავდეს ასეთი პიროვნება, რომლისგანაც შეგეძლო გესწავლა არა მარტო სცენიური სიცოცხლის დამახასიათებელი ელემენტები, არამედ ცხოვრებისეულიც ბევრი რამ, რაც მან ძალიან ზედმიწევნით კარგად იცოდა. ჩამეთვალა თავი მის თანამედროვედ, თუმცა ის უფრო ეკუთვნოდა იმ ოქროს თაობას, რომლებიც ასე შერაცხა დიდი მომღერლების სახით ჩვენი თეატრის დიდმა მაყურებელმა. და ერთ-ერთი ყველაზე ბოლო წარმომადგენელი ამ დიდ დასში, ოქროს დასში იყო ჩვენი თამაზი. მე შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო თვითეულ როლზე, მის მიერ შექმნილ თვითეულ როლზე, მაგრამ ალბათ ამას რამდენიმე გადაცემა დაჭირდება და ამიტომ შემოვიზღუდები რამდენიმე მათგანით. პირველი და ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი ეს არის ცანგალა ფალიაშვილის უკტა ოპერაში დაისი, სადაც ძალიან სერიოზულად, ძალიან ჩაღრმავებულად, მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნება არ იყო ცანგალა, არ იყო ასეთი ჩაღრმავებული და ასეთი ღრმა პიროვნება, მაგრამ მან შექმნა ასეთი, თამაზმა შექმნა ასეთი პიროვნება და ამიტომ იყო განუმეორებელი და დასამახსოვრებელი მისი ეს როლი. როგორი ხმით მღეროდა, როგორ ავსებდა დარბაზს მისი ტემბრალური შეფერილობა, როგორი მსახიობი, როგორ გითხრათ, აი ცოცხალი არსება, იუმორით იუმორის თამბრუდამხვევი მომენტები ქონდა ამ როლში. დონ ჟუანში როგორ მღეროდა დაბოლოებას, ტრაგიკულ დაბოლოებას და ის 15 წუთი შეუცნობი იყო ამის პიროვნება საზოგადოებისთვის. იმდენად ტრაგიკული იყო, იმდენად. თუმცა უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ყველას რაღაც პატარა ტრაგიკული გვაქვს ცხოვრებისეული და მასაც გააჩნდა ეს დიდი გამოცდილება და დიდი გარდასახვა მას არ ჭირდებოდა. უბრალოდ ცხოვრებისეული გახსენება და ეს იყო ლეპორელოს ბოლო წუთების საოცრება და ჩემი და თამაზის იგივე პოჩოს ბოლო ნამუშევარი ეს იყო ვერდის უკვდავი დონ კარლოსში ფილიპეს წარმოუდგენლად ძნელი,
წარმოუდგენლად ყველასათვის სასურველი პარტია და ბანისათვის აი როგორ გითხრათ დიდი შემოწმება ბანის მონაცემების და მან ეს შემოწმება ჩააბარა ფრიადზე შესანიშნავი ფილიპი შესანიშნავი მსახიობი და მან ყველაფერი ეს ფრიადზე შეასრულა მე მიყვარდა ყველა გამოსვლა თამაზის ყველა გამოსვლა მიყვარდა ყველა გამოსვლაში იყო საოცარი ყველა გამოსვლაში იყო შეუდარებელი მაგრამ იყო კიდევ ერთი აი ესეთი ცხოვრებისეული ნაწილი თამაზის როდესაც ის აიყვანეს კონსერვატორიის ვოკალური ფაკულტეტის პედაგოგად და აი ეს დიდი ტრაგიკოსი ეს დიდი მსახიობი უცბად გარდაიქმნა საოცრად დახვეწილ პედაგოგად რომანსების შეუსრულებელ სიღრმისეული ზღუდეები მისთვის არ არსებობდა მისთვის სიძინელეები და მოგეხსენებათ რომ რომანსის შესრულება არ არის მთლად იოლი როგორც ბევრს გონია და მან არა მარტო თვითონ არამედ თავის მოწაფეებში ჩადო იმდენი რამ რომ მისი მოწაფეები დღესაც საზრდოობენ იმ ცოდნით რაც თამაზმა მათ გადასცა ძალიან ცხოვრებისეულად დიდი დამოკიდებულება ჰქონდა მე და თამაზს მას როდესაც მე რამე დამჭირდებოდა მას შევეკითხებოდი ხოლმე და მაძლევდა აუცილებლად ყველაზე სწორ და აი ცხოვრებისეულ გამოცდილებით დაგროვებულ პასუხებს რომელიც მე მთელი ცხოვრება მადგება ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თამაზ ლაფერაშვილის გახსენება ჩვენ როგორც ვეძახდით პოჩოს თან გახსენება თან დიდი პატივია თან სევდაც ახლავს ამას პირველად დავმეგობრდით ეს იყო 1964 წელი როცა რამოდენიმე კაცი 3-4 კაცი მოვედით თეატრში ახალი მოსულები ვიყავით და პოჩო კი იყო ჩვენზე უფროსი რა თქმა უნდა მაგრამ ახალგაზრდა დამწყები ახალგაზრდა მომღერლებში ითვლებოდა ასე ვთქვათ და ძალიან სწრაფად დავმეგობრდით იმდენად რამდენადაც ადამიანი იყო ძალიან კეთილის მოსურნე ძალიან ურთიერთობის სწორად ამგები და რაც მთავარია ძალიან უყვარდა არა მარტო თავის საქმე, არამედ მე მგონი ყველა საქმე აბსოლუტურად ყველა საქმეში უნდა რომ ყოფილიყო გარკვეული. რასაკვირველია, ვესწრებოდით ერთმანეთის სპექტაკლებს, ვიყავით გულშემატკივარი. სწორედ აი ამ წლებში დაიდგა მისთვის ძალიან ღირსშესანიშნავი დონ პასკუალე, რუსლანი და ლუდმილა, სადაც ის წამყვა პარტიის მღეროდა ძალიან კარგად. ასევე ძალიან გვიყვარდა მის კამერულ საღამოებზე სიარული, იმიტომ რომ პოჩოს უყვარდა კამერული მუსიკა, კამერული სიმღერა, რაც ოპერის მომღერლისთვის, დიდი პარტიის შემსრულებლებისთვის არც ადვილია და არც მfat საყვარელია, იშვიათობაა ეს. რაც ეხება პოჩოს დაინტერესებას სხვა პროფესიებისადმი, ესეთი ცოტა სასაცილო შემთხვევაც ჰქონდა გერმანიაში ვიყავით გასტროლებზე, ოპერის საოპერო სპექტაკლებთან ერთად პროკოფიევის ფესტივალზე ბალეტიც იყო დაკავებული. და ბალეტი ძირითადად თავისუფალი იყო, იმიტომ რომ რამოდენიმე ერთ-ორ სპექტაკლში იყო დაკავებული. გერმანელებს ჩვევიათ, ასე ვთქვათ, კაი პატივისცემა, ექსკურსიები, სუფრის გაშლა, გერმანელმა თუ დაიწყო სათერგზელო და სტუმრის პატივისცემა, მას ბოლო აღარ აქვს. და ექსკურსიები ტარდებოდა სხვა დაწესებულებებში, ეს იქნებოდა სამთავრებო დაწესებულებები, ეს იყო რაღაცა აგროსადგურები, რაღაცა საუნივერსიტეტო სოფლები თუ ქალაქები და ყველგან ტარდებოდა ლექციები თუ რას აკეთებდნენ იქ მომუშავე ხალხი რას აკეთებდა. აქ პოჩომ გაიხარა, იმიტომ რომ სალაპარაკოც ბევრი ქონდა, მოსასმენიც ბევრი ქონდა და ვიჯექით საათობით და ვუსმენდით პოჩოს კითხვებს, გერმანელების პასუხებს
მართალი გითხრათ ვიცინობით კიდე ძალიან, იმიტომ რომ მართლა სერიოზულად აინტერესებდა აბსოლუტურად ყველაფერი, ზუსტად ისევე როგორც თავისი საკუთარი საქმე, რომლის ძალიან დიდი სპეციალისტი გახლდათ. აქვე არ შემიძლია არ გავიხსენო მისი საოცრება, საოცარი მეუღლე. ვიკა კაპიცა, შემდგომში ვიკა ლაფერაშვილი, მისი მეუღლე. მისი მეუღლე, აქვე უნდა თქვა ეს აუცილებელია, მისი მეუღლე ქალბატონი ვიქტორია ლაფერაშვილი მოსკოვის ბალეტის სოფლიო მექაში ისეთი სახელით არის ცნობილი, ბატონო. მე ახლა ვერ გავბედავ და ბალეტზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მე მოვხედრება წრეში, სადაც ქალბატონ ვიქტორიაზე იყო იმ დონეზე საუბარი, რომ მას ადრიდან ისეთი გვარების გვერდით იხსენიებდნენ. ეხლა რაღაცა მოსაზრების გამო არ მედა მე ის გვარები ვახსენო გამიგეთ. რომ ძალიან დიდი გასახარი ამბავია და იხსენიებდნენ ისიც რომ წინაც აღენებდნენ რაღაც ელემენტებში, რაღაც სასწრაფო ტალანტია აქვს ლაპარაკი და მის ნიჩზე. და ინტერვიუ მოვისმინე ჩვენი თანამონამულის ნიკოლოზ სისკარიძის ინტერვიუ, რომელიც პირდაპირ ასახელებს, რომ ჩემი კუმირი საბალეტო ხელოვნებაში არის ვიქტორია ლაფერაშვილი. სცენისტვის რაღაც ფენომენალური მოვლენა. სრულიად განსხვავებული გარეგნობით, სრულიად განსხვავებული მანერით, სრულიად განსხვავებული მიდგომით იმ თუნდაც პაწაწკინტელა როლებისადმი, რაც მან მოასწრო მის საკმაოდ ხანმოკლე მოღვაწეობაში ისი შესრულებას მოასწრო. პოჩომ რა თქმა უნდა რომ დაინახა ესეთი ახალგაზრდა, რასაკვირველია შეიშალა ჭკუიდან. მე მინდა გითხრათ სრული პასუხისგებლობით, რომ დასდებდა ვიკას, რომელიც მართლა ძალიან პატარა იყო, ძალიან გულბრყვილო. დასდებდა, აი გასაქანს არ აძლევდა. და ბოლოს და ბოლოს მისი თუნდაც სასცენო მოღვაწეობით მიაღწია იმას, რომ დაიმსახურა ვიკას ყურადღება, რომელიც ძალიან მკაცრი გოგონა გახლდათ. ვიკას და პოჩოს შეეძინათ ორი ვაჟიშვილი. ვიკა იყო სრულიად განუმეორებელი ჟიზელი, შოპენიანა. გიორგი ალექსიძის თანამედროვე ბალეტებში მისთვის სპეციალურად დადგმული პარტიები. მაგრამ იყო ძალიან ჯიუტი, იყო ძალიან, როგორ გითხრათ, მიზანმიმართულად ოჯახისთვის შეწირული ადამიანი. მისთვის პირველი ცხოვრებაში იყო ქმარი და შვილები და თუ დრო დარჩებოდა ბალეტიც. ასე რომ მე მიმაჩნია, რომ ვიკამ ბოლომდე ვერ მიაღწია იმას, რისი მიღწევაც მას შეეძლო და არა მარტო თბილისში.
ქართული მუსიკა იყო განუყოფელი ნაწილი თამაზის შემოქმედებითი ცხოვრების. მან ძალიან ბევრი იმღერა ახალი შექმნილი ქართული ნაწარმოებები. მას უძღვნიდნენ, მისთვის წერდნენ სულხან ნასიძე, ვაჟა აზარაშვილი, თვითონ ოთარ თაქთაქიშვილმა გააკეთა სპეციალურად მისთვის ტრანსპორტი, რომ თამაზის ემღერა მისი გალაქტიონის პოემები. აგრეთვე ნოდარ გაბუნია მიუძღვნა თავისი ციკლის სტანსები, მისთვის წერდა გომარ სიხარულიძე და ყველა ახალი ნაწარმოების პირველი შემსრულებელი მის ხმისთვის იყო ბატონი თამაზი. მაგალითად, ჩემი უცხოეთის გასტროლებიდან ყოველთვის პირველ ადგილზე იდგა ქართული ნაწარმოებები. მე სოლო კონცერტები მაჭავარიანი, თაქთაქიშვილი, ნასიძე, აზარაშვილი, აი ესეთი კონცერტი ყოფილა, სადაც მარტო ქართველი კომპოზიტორები იყვნენ და დიდი წარმატებით მიდიოდა. ზადებოდა კონსერვატორიაში და ჩვენ ვიცოდით, რომ ის უკვე კონსერვატორიის კადრი იყო. კალადურს თამაშობდა ხოლმე ხშირად და მამა კიდე კინოსტუდიაში მოვაწეობდა და ხშირად იყო იქ და ჩვენ ცხადნახად მივდიოდით. და მე უკვე როდესაც კონსერვატორიაში შევიდა მე ცოტა 2 წელი უკან ვიყავი. ნუ არაჩვეული მომღერა შესანიშნავი ბანე, ნუ ინტელექტუალური ახლა ის განათლებული კაცი იყო თბილისელი კაცი დაკითხი და ყველაფერი. მან თავი გამოიჩინა როგორც საოპერო მომღერალმა, ასე როგორც კამერულმა მომღერალმა და ჩვენმა დიდმა კომპოზიტორმა სულხან ნასიძემ სპეციალურად დაწერა მისთვის ვოკალური ციკლი. მერც იმდენად მომერწონა თამაზი, რომ მერც შევქმნი შორთან ნიშნენძის ლექციაზე ვოკალური ციკლი და წინვალად შეასრულა. უნდა გავიხსენო მე ჩვენი კონცერტი მოსკოვში, სულხან ცინცაძის 24 პრემია შახავსკაიამ შეასრულა, არჩეული მოსკოვსა. სულხან ნასიძის მესამე კვარტეტი ჩვენმა საღმეკვარნე ვარდელი ბათიაშვილი ვანია და ჩუბინიშვილი და ჩემი ვოკალური ციკლი ნიშნავს ლექცია თამარ ლაფერაშვილმა და ფორტონის პარტია შესანიშნავა მუსიკოსმა, დიდმა პატრიოტმა, არაერთწლოვანი მედია ფანიაშვილმა. დიდი წარმატებით წავიდა კონცერტი, ასევე ეხლანდელ პეტერბურგში 4 ქართველი კომპოზიტორი თაქთაქიშვილი, ნასიძის ვოკალური ციკლი, ჩემი და გომარ სიხარულიძე. გომარ ერთ-ერთი იმღერა იმას კარგი ვოკალური მონაცემები აქვს და ძალიან კარგად წავიდა ეს კონცერტი ემიგრანტების კომპოზიტორთა კავშირის დარბაზში. აი ესე იყო ძალიან დიდი პატრიოტი ქართული მუსიკის. სტიმული მოგცა ჩვენ ნოდარ გაბუნიამაც დაწერა მე ციკლი და ბევრმა და ბევრმა. თქვენმა ყველასათვის სათაყვანებელმა იმიტომ რომ იცოდა რომ შეასრულებდა დაღამაზე იმ ნაწარმოებებს თუ წყალწაღებული არ იყო წარმატება ექნებოდა და ასე ხო. შორის ეს ნოტი მე სახლში მქონდა სწორედ აი გადაცემის მზადების პროცესში, სადაც თქვენ ქონდათ დაწერილი რომ ჩემს უსაყვარლეს მომღერალს. სხვა შორის მე გამოვუშვი დისკი 4 დისკია კამერულ სიმფონიურ, სადაც თამაზის მიერ შესრულებული აი ეს ვოკალური ციკლი არის ჩანაწერი ვარჩოკა და უკავარტყოფობდა ძალიან გაუხარდა წყალია და წიგნიც ვარჩოკა, სადაც
ორჯერ არის მოხსენებული სურათებით მოსკოვის კონცერტით აქ კიდე ნანა ხუბუტიამ დაუკრა პირველად ეს ნაწარმოები. ძალიან წვის რომ შეადერ წავიდა, იმიტომ რომ მას კიდევ შეეძლო დიდი სიკეთის მოტანა და ჩვენი უახლოესი მეგობარი იყო. მე მახსოვს, როდესაც გამოჩნდა პაატა ბურჭულაძე, როგორ გვერდში ამოუდგა და როგორ ყუმხვივ ეხმარებოდა, მან დამწყები იყო და როგორ უხაროდა ერთით. ეს ყოველთვის ნიჭიერი ადამიანის ღირსება ერთადერთი თუ გამომცადე, როდესაც გვერდში მედიოდნენ ჩემი უფროსი კოლეგები და უმცროს მეგობრად მიმიღეს. ასე იყო თამაში იგივე პაატასთან და სხვებთანაც. Margamtvaos, katstasi harbem, tamartil katsat, omarcham tvalon, sahes vi paravč elini febit, izia se azujer satiro. Haribi katsis, nihavs viketem, artunti katsis, tak pilot nihavs, rakasit unce vifilos plata, tamašis firmac. La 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 Alivarhan miyamiti ubirovinve gamoutseli Nasevge bulo sogira indi rara india halas fulgrzeli Ampeulnil bersini tonitri domčemi sahe evinarčuno Skoleba kidevka uzlo vinslovic oro Terrogavi paciuno La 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 მან იცხოვრა ძალიან საინტერესო ცხოვრებით, ლაღი ცხოვრებით, სავსე ცხოვრებით და მას დარჩა ის რაც უნდა ნორმალურ და ესეთ ჭეშმარიტ მოქალაქეს დარჩა, მას დარჩა 4 შვილი, 3 შვილიშვილი, 2 შვილთაშვილი, მას დარჩა ჩანაწერები, მოგონებები, მას დარჩა საქმე. მეგობრების სიყვა საქმე, რომელსაც აგრძელებენ მისი მოწაფეები და როგორც ქალბატონმა ვიქტორიამ ძანა, აი ესე წარმატებით გამოდიან და ასახელებენ ჩვენს ქვეყანასაც და ძალიან პედაგოგსაც სხვადასხვა სცენაზე. მოგესალმებით პროგრამის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი გახლავთ თამარ ჯანიაშვილი. დღეს ამ წუთებში ახლა ქართული საზოგადოება ეთხოვება ცნობილ ქართველ მომღერალს ბატონ თამაზ ლაფერაშვილს. მედია მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი დარტყმა იყო ყველა ჩვენთვის ხელოვან ხალხის ბატონი თამაზის გარდაცვალება. ეს იყო არაჩვეულებრივი მომღერალი, არაჩვეულებრივი პედაგოგი და აღსარდა ისეთი მომღერლები, როგორც არის გოგაჯიშვილი, რომელიც გამოგზავნა პიროდა იმიდან ამერიკიდან კალათა გამოგზავნა და დიდი სიყვარულით ისინი ჩამოვიდა გაგნიძე, მასთან სწავლობდა. გია გაგნიძე. მე მასთან ნამღერი იოლანდა ტრუბადური, დონ პასკვალე, რომელი ერთი ჩამოწოდათ. მე-14 სიმფონია შოსტაკოვიჩის. ეს იყო რენესანსი, ის პერიოდი. კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი თავისი ბუნებით, თავისი შინაგანი გზნობითა და კაცობით წავიდა ჩვენგან, ჩვენი უბრალოდ წარმომადგენელი ადამიანმა, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება უძღვნა საოპერო ხელოვნების სიკეთესა და ცივიადეს ჩვენი თეატრისას. ძალიან დიდი სატკივარია არა მარტო ჩემთვის და ჩემი მეგობარი კოლეგებისთვის, არამედ
მთელი ვოკალური ხელოვნების პატივცემლებისთვის, რომ დღევანდელ დღეს თამაზე ჩვენთან აღარ იქნება ღმერთმა იქ, სადაც თამაზე წავა, ალბათ განსაკუთრებულ ადგილს მიუჩენენ და იქნება ერთ-ერთი ჩვენთვის ყოველთვის სოცლად ყოფი ადამიანი. თამაზ ლაფერაშვილი გახლდათ უდიდესი მომღერალი, უნიჭიერესი ადამიანი. ძალიან დიდი დანაკარგია საქართველოს საოპერო ხელოვნებისთვის ამისთან ადამიანის გარდაცვალება. ეს არის მართლაც უდიდესი დანაკლისი პირადად ჩემთვის და რა ვიცი, მთელი საქართველოსთვის და განსაკუთრებით საოპერო ხელოვნებისათვის. იმიტომ რომ როგორ გითხრათ, ეხლა როგორც უფროსი ძმა ისე მყავდა გვერდით. ბოჭო, რამდენი რამე მისწავლია მისგან, რამდენი რამე შემიძენია მისგან, სილამაზე, ბედნიერება, დიდი ვაჟკაცი, დიდი მომღერალი. სცენაზე ძალიან დასაყრდენი პარტნიორი. ჩემთვის არის ეს უდიდესი დანაკლისი და ვერც კი შევადარებ ვერავის ისეთი მეგობარი იყო. ასე რომ ძალიან დიდი დანაკლისი გვაქვს უყალას ჩვენ. ძალიან მძიმე დღე არის დღეს ჩვენთვის, ჩვენი თაობის მომღერლებისათვის, იმიტომ რომ ვაცილებთ ადამიანს, რომელმაც უზარმაზარი დიდი როლი ითამაშა ჩვენი ვოკალური ხელოვნებისა და საოპერო ხელოვნების განვითარებაში. საერთოდ არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. ასეთი ხალხი ქმნიან ხელოვნებას, ასეთი ხალხი ქმნიან საოპერო ხელოვნებას და მუსიკას. ძალიან საწყენია, რომ ასეთი ხალხი მიდის ჩვენგან, მაგრამ მათი დანატოვარი დარჩება სამუდამოდ ჩვენი მომავალი თაობისათვის და მომავალი მომღერლებისათვის. მე მქონდა ბედნიერება მემუშავნა ბატონ თამასთან საკონცერტო პროგრამებზე, საოპერო სპექტაკლებზე და მერე უკვე მის კლასში კონსერვატორიაში, სადაც აღიზარდა ძალიან ბევრი გამოჩენილი მომღერალი. ჩემამდე მის კლასში სწავლობდა ბატონი რეზო ლაგვილავა, ჩვენი გამოჩენილი ბარიტონი ლადო ათანელი, ნუგზარ გამგებელი და მე უკვე მომიწია მუშაობა ჩვენ ბრწყინვალე ბარიტონთან, გიორგი გაგნიძესთან და ბანთან მიხეილ კოლელიშვილთან. და ყველა მათ ახასიათებს განსხვავებული მუსიკალური აზროვნება, ბგერის კულტურა, ფრაზირების კულტურა. ეს ერთიანი შტრიხია მათი ყველას სიმღერაში. და მე მაქვს უფლება ალბათ რომ ვთქვა, რომ მე შემიძლია დავასახელო თამაზ ლაფერაშვილი ჩემს ერთ-ერთ მასწავლებლად, ვისგანაც მე ძალიან ბევრი ვისწავლე, ძალიან ვემადლიერები და ვცდილობ გავატარო მისი პრინციპები ხელოვნებაში. მან გაიარა ძალიან რთული ცხოვრება, მაგრამ ეს იყო კაცთმოყვარე ადამიანი, რომელმაც წავიდა ამ ქვეყნიდან სუფთა გულით, სადაც სიძულვილის ნატამალიც კი არ იყო. და მე მჯერა, რომ მისი სული და მისი ნიჭი აგრძელებს თავის სიცოცხლეს მის მოწაფეებში და ნათელი დაადგეს მის სულს.